πρόσδεκα, κάνε μου λιμόπιλ, ούτε να έκαψε. Α, ο Ρόγουρα. Έκραγαί. Δεσαρίσα. Γεια. Περιτάρα. Κινέα, χάτε. Όχι, σαν ότχι την όλια. Κινέα, χάτε. Σαν να λίγο θα πω. Πού σύντα ξεχόβες, δύο. Δεν μου ξεχόβει, αν μαξούς. Όχα, χαρά σας δεις. Να γαργάσω, και με κομπαρίν καμούν να μου αμήντες με ψυχόγητ χάρη που σύντα. Όχι, νου με καϊφεύει, ρε, δεν μου είχε γανεύει, νου με τσιγανεύει. Εγώ είσαι ένας λίγος γάλακ δε σάχτηταν. Ωραία, θα είναι γασό λόγω. Θα γύρε καμέρα, με μπουν νέμι. Α, είναι το, τσέμαζε. Ω, είναι... Ράκτυρ. Ω, είναι ρόγος σέμεσίντα, βίντο. Βίγα τσορί ιδιωτή είχο ατοζούλια κάρευτα, ναι, είσαι Δεν είναι η κουμπίση, δεν είναι η κουμπίση. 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 Σαγόμψι, το πίσω του έντρεσον, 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 Σαγόμψι, το πίσω με ορίγκα γρηγολέδε, ζούστα δεύτη σάφη, γανόλο, πέσει τσόνο, τα βίσα, ο πρώτα χώρο, σάγα, τα σάχα, το κόντεξ, ρα το μάντζα, δε ψχέλι, σου πνευμά, κόντεξ, σαγόμψι, το πίσω. Ανησυχείτε. Α, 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 ανησυχείτε. Α,
არა იქნებ დაგვი კონკრეტოთ იმიტომ რომ წარმოუდგენელი აბა არავის არ აქვს თავისი პოზიცია რა იმიჯო ოიცა კაცო პასუხი მომას მე რა პასუხი იმიჯო მაგის გარდა არავინ არ არის არა მე მესმის შესანიშნავად მაგრამ არა არა მე მესმის ეს ყველაფერი მაგრამ ვიღაცამ ხომ ბატონო გასაგებია მაგრამ აი ვიღაცამ ხო უნდა აგოს არა ამაზე პასუხი მაგრამ ხალხი ბატონო სადა გული ვერ არის ბიჭი ხო შეიძლება ო ანი იუნკერი кайს მოგიყვანდა რა ადიო მაგრამ აუ მაგარი რაღაცა მოვიფიქრე ბიჭო რა მოიფიქრე ტელეფონი არა მაგე ტელეფონი რა რა გაკ ტელეფონი მე ტელეფონი და არის მისი ბანკის მართველისა მე მე შეიძლება ა წეიდან ეგა მოვიპარე მოვიპარე რაღაცა ხმაშემომეს არ მაგას არა ეს ყობა მოგეჩენა მე მუშაობ ჩართული ვარ მუშაობაში და მე მგონი ვერ ვასწრებ ნახე რა საშინელი ტექსტია ალბათ მომეჩვენა იცი მე ქვემოთ ჩავალ ცოტა ხნის კარგი მარტო დაქტორისაში ჩადი უფრო უკეთესია იქნებ მოვასწრო მარტო მიჩა და ბევრია ხო ხო და თან საშინელი რაღაც გადასახავ არა უშ კაი კაი მაშასის არეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ ყვავ ბრუნდებით სტუდიაში და როგორც მე მაცნობებენ ეხო პირდაპირ ხაზია ხაშური ანი აუ სხვა გავი აუ რა დროს გავი გისმენ ანუ ხალხატონა იდა მე პიკი პროგრამი გისმენ იდა ეს ისეთი პროგრამისა და ალბათ ჩვენ ძალიან მაყურებელსაც დააინტერესებს ბატონო მე გახლავთ ხაშურები ცირები და მე და მაინტერესებს ეს კითხვა მაგ ბატონო ასოფა ე? ბატონო ვაქო ის კონტექსტი. მოიხო ეს დაუკრავა. ის კონტექსტი რომელიც უკვე არსებობს. რამდენად მისაღება კრიდაჩნია თქმათო. ვინ არის აქ? ვიღაცები რეკავენ და მეუბნებია პირდაპირ ეთერში ხარო გავგიჟდი. მეუბნებიათ? პირდაპირ ეთერში ხარო. მე მგონი ვიღაცები. ვისაც? მეცემაიცა. გასაგებია ვინც გვისმენს. ზვიადი! შანდა! გამოდით ახლავე. გამოდით. გაიცანი, ესენი ჩემი მეგობრები არიან, ზვიადი და შონდო. ესინდა. გაიცანი, ხალხია მომულა. ხაშურელი ბიზნესმენი. თქვენ ალბათ მთელი საქართველო, არა? არა, ხო ხობეთ, ხელი არ შეუშალოთ მე. რა იყო გოგო? რა არის მე? გადით ახლა საღამომდე ახლა. აი, წავედი. მოიცად, მოიცად. ერთი მაგარი იდეა, მაქვს ძალიან მაგარი. ადი ჩემო ლოტელი მაყურებლებო, დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი შონზო, ბანკ ნების ყოფის მმართველი და ბატონი ზვიადი ფერმერი. ბატონ შონზო, ესე იგი თქვენ მიგაჩნიათ, რომ ქართული ეკონომიკის განვითარებისთვის ბიზნესის განვითარებაა საჭირო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ბიზნესის განვითარება.
სწორი ინვესტიციები, კარგად დაგეგმილი ესე იგი საინვესტიციო პოლიტიკა და შედეგიც მაშინათვე მიიღო. რა ხაშენიც მარო წაიკლი ადამიანს ესეთი ვიდეო საქმემა ჩვენ გაკეთებულია ბა. როგორ გეკადრებათ ბატონო, ჩვენ არ ვაკეთებთ საქმეს? მარტო ამ კვარტალში მიღებული გვაქვს სამი კანონ პროექტი. რა კანონ პროექტები ჟრე ლაპარაკობთ ხო რა რა ვაგი შეცეს ხალხი. რაღაცა მაჩვენა ზათაშრო მოხდება კანონ პროექტი უნდა ჩამოროქ რა. ამ ყანა აღინან საქონელი აღინა მოამრავლო ჰა? ხორცი აღინა, ხორცი. ჰა? ხორცი მინდა ხორცი. ფატნაშანსა აი სა მარტო ხორცი ხო არ არის მერე საქმე? ბაბა რა არის? ტვინი ხო უნდა გაანძრიო, ცოტა ხო უნდა იფიქრო? ტვინი ბაბა, ნახევი ლაპარაკო ზამაზე გასიებული ეს ბოინის მუხასავი რო გასიებული. ტვინი უნდა გაანძრიო. დიდს გაგიხევ ბიჭო, რა ოპერაციები ძე, ტვინი ხო არ არის? ბატონებო, დაწნავით, თქვენ მთელი საქართველო გიყურებთ, ცირცხვილია და ეხლა მე პროდიუსერი მაცნობებს, რომ პირდაპირ სატელეფონო ხაზია ჩვენი მაყურებელი, საღამოშიდობისა გისმენ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, ეთერში ვარ? დიახ, დიახ. მივესალმები მთელ საქართველოს. თქვენ მოგესალმებით, ქალბატონო ინგა. ესე იგი ძალიან მიყვარს თქვენი ტელევიზია და თქვენი გადაცემა. და საერთოდ ყველა გადაცემა და ყველა ტელევიზია მიყვარს. ესე იგი არც ერთ გადაცემას არ ვაცდენ ხოლმე. დია ბატონო შონზო. ძალიან მიყვარ ხარ. დიდი მადლობა ქალბატონო, მადლობა. თქვენ ძალიან მიყვარ ხარ ბატონო ზვიას. ესე იგი უსაყვარლესი, უსაყვარლესი პიროვნება გზანდებით. ქალბატონო, შეკითხვა თუ გაქვს რამე ჩვენს სტუმრებს, თან თემასთან დაკავშირებული შეკითხვა. არა ქალბატონო ინგა, რა შეკითხვა? იქით მე მგონია რომ ორივე მართლები ხართ. დია და საერთოდ რატო ჩხუბობ ხალხნო? ივერია გაფრინდება ხალხო? დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ერთი შეკითხვა მაქვს ქალბატონო. დია, მაყურებო ხან? ქალბატონო, თქვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ხართ, ჩვენ სტუმარს ბატონ შონზოს ბანკ ნების ყოფის მართოს აქვს თქვენთან შეკითხვა? დია, ქალბატონო. რა მაინტერესებს? კარგი მზარეული თუ ხარ? ბემრელ კერძებს აქვს და ისა ისა მე გამახ ერთი შეკითხვა ისა. ამ საღამოსა რა დაგეკეთეთ? არაფერი თქვენთან არ გამოა რა. არაფერი არ გამოა. მე წავედი. ვიდეო რა ბრალდი და რა? მე გორდიკა და რუსული გვარიც გაჩო. შენ რა მიმოგე? მომიპარე. მომიპარე. შენია. ისმენ. გამარჯობა, მე გახლავართ ცირე ბიზნესმენი ხაშური დადა. ეს ისეთი ხომა? ბიზნესმენი კი არა, ზიო ერთა გაჩერდი თორბო, გაგიხეთ ქავსა.